თავისუფალ უნივერსიტეტში დღეს ტარდება საერთაშორისო სემინარი, რომლის თემა გახლავთ პერიფერიული არაბული დიალექტები. სემინარი ეძღვნება გამოჩენილი ქართველი მეცნიერის აკადემიკოს გიორგი წერეთლის დაბადების 100 წლისთავს. ამავე დროს დღეს თავისუფალ უნივერსიტეტში გაიხსნება არაბული ქვეყნების შემსწავლელი ცენტრი, რომლის მიზანი გახლავთ არაბულ ქვეყნებთან ურთიერთობის თვალსაზრისით კვლევითი და ამავე დროს სასწავლო პროგრამების განხორციელება. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს სემინარი არაბისტიკის განვითარებისათვის საქართველოში. ხშირად არ ეწყობა მსგავსი კონფერენციები და თავისუფალ უნივერსიტეტს მიეცა განსაკუთრებული შანსი, მოეწვია წამყვანი სპეციალისტები, რომლებიც დღეს მსოფლიოში აქტიურად აშუქებენ არაბულ დიალექტებთან დაკავშირებულ პრობლემებს, იკვლევენ ამ საკითხებს და გარკვეული თანამშრომლობა შედგეს მათსა და ქართველ კოლეგებს შორის. ასევე მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სემინარს ესწრებიან სტუდენტები, რომლებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმათვის, ვინც სწავლობს არაბულ ენას და არა მხოლოდ ენას, ისინი არაბულ დიალექტის შესწავლით არიან დაკავებული. არაბული სამყაროს შემსწავლელი ცენტრი შეისწავლის ისეთ აქტუალურ საკითხებს, როგორიც არის ისლამთან დაკავშირებული პრობლემატიკა, არაბულ ქვეყნებში მიმდინარე პროცესები, კულტურულ-ისტორიული ურთიერთობები, არაბული ენის, კულტურის საკითხები და ამ საქმიანობაში ჩართული იქნება თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები, პროფესორ-მასწავლებლები და ყველა დაინტერესებული პირი.